Am წუთებში საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციის მიერ მომზადებულ ამნისტიის პროექტს განიხილავენ. განხილვა კი ხმაურის ფონზე მიმდინარეობს. მანამდე სესიაზე ქართული ოცნების ის ვერსია გავიდა, რომელიც ოპონენტებისთვის მიუღებელია და მართველ გუნდს შარლ მიშელის დოკუმენტის დარღვევაში ადანაშაულებენ. რა გახდა ხმაურის მიზეზი, მარტა ქურასბედიანს ვთავთ დეტალებით. ხმაურის მიზეზი გახდა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ლიდერი ნიკა მელია, რომლის სახელმა და გვარმა დღეს 6 საათის განმავლობაში საკმაოდ ბევრჯერ გაიჟღერა. სწორედ ოპოზიცია ამბობს, რომ ქართულმა ოცნებამ ის ჩანაწერი, რომელიც საკუთარ ამნისტიის კანონპროექტში აქვს გაკეთებული, სადაც საუბარი არის მსჯავრდებულის ან ბრალდებულის თანხმობაზე, სწორედ ნიკა მელიას სახელს და გვარს უკავშირდება. ოპონენტები ამბობენ, რომ ქართულ ოცნებას არ სურს შარლ მიშელის შეთანხმება შედგეს და სწორედ ის, რომ დღეს თავად პარლამენტის თავმჯდომარემ შესთავაზა მხარეებს, რომ მაგალითად ქართული ოცნების კანონპროექტიდან სწორედ ეს ნაწილი ამოღებულიყო და ამის პარალელურად ოპოზიციის დათმობა ყოფილიყო სწორედ ის, რომ დაზარალებულთა თანხმობას ასე ვთქვათ შეეულდა ოპოზიცია. ამასთან დაკავშირებით ეს უმყარებს ოპოზიციას იმ არგუმენტებს, რომ ქართული ოცნება ახლა ცდილობს შარლ მიშელის შეთანხმების დარღვევას. დღეს ქართული ოცნების დეპუტატის ანდრი ოხანაშვილის მხრიდან, რომლის მომზადებულიც არის სწორედ ეს ამნისტიის შესახებ კანონპროექტი, ითქვა ასეთი ფრაზა, რომ დედამიწა ნიკა მელიას გარშემო არ ბრუნავს. შეეხება თუ არა ამნისტია ადამიანებს, რომლებმაც გასცეს დარბევის ბრძანება ანტისაოკუპაციო აქციის? გავრცელდება თუ არა ამნისტია იმ ადამიანებზე, ვისაც ბრძანება არ გაუციათ შესაძლოა, მაგრამ სამართლებრივად, პოლიტიკურად და მორალურად ევალებოდა შეეჩერებინათ დარბევა და ეს არ გააკეთეს? აი ეს ადამიანები, რომლებიც ამნისტირებული იქნებიან და თქვენ იღებთ პასუხისმგებლობას მათ ამნისტირებაზე, სისტემაში რჩებიან? ანუ წვანე შუქს უნთებთ, რომ ხვალაც იგივე გააკეთონ? დაუმტრიონ ადამიანებს სახის ძვლები, დათხარონ თვალები, სცემონ ისე, რომ სმენა დაუქვეითდეთ და კვირეების შემდეგ აღუდგეთ და მიიღონ მთელი ცხოვრების განმავლობაში ტრავმები. ამ ჯალათებს ტოვებს სისტემაში. ხომ ართალი ექნება ეს დააკონკრეტოთ და თქვათ კი ან არა? წარმოუდგენელია, ერთის მხრივ საუბრობთ ამნისტიაზე და მეორეს მხრივ აქ ამ დარბაზში გვესმის, ესე იგი პირდაპირ მუქარა, რომ ხარს ვარ დაუჭერთ ჩვენს კანონპროექტს, მაშინ ის კი არა რომ რამეს დავივიწყებთ, მომავალში კიდე აღძრავთ საქმეებს სხვა მუხლებით, ვის წინააღმდეგ გეგმავთ საქმის აღძრას? აი მე ვიყავი მაგალითად აქ ამ დარბაზში და საერთოდ გენესისი ხوار გეშლებათ, საიდან დაიწყო ეს კრიზისი და ვინ დაიწყო ეს კრიზისი? ხალბატონო სალომე, თქვენ 20 ივნისს აქ ვზანდებოდით და ელოდებოდით გარედან, როდის შემოვიდოდა მელია თავისი მხარდამჭერებით. არა, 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 დიახ, ესე იყო და მეც აქ ვიყავი. არ გინდათ იმის აღიარება და ვინ არის მელია, რომ დადგეს სახელმწიფოზე მაღლა? რა, თუ სურვილი აქვს, რა არ უნდა დათანხმდეს? ეს ამ პოლიტიკის ნაწილი არ არის, ამ პოლიტიკოსების ნაწილი არ არის მელია? ნიკანორ მელიას გარშემო არ ბრუნავს დედამიწა და ქართული ოცნება მით უმეტეს. არავის არ ჭირდება მისი თანხმობა და ვერსად ვერ ნახავთ თქვენ, რომ მას მოითხოვება რაიმე კონკრეტული თანხმობა. თუმცა თავარი, როდესაც თქვენ ღირსებაზე საუბრობთ, დღეს თქვენ საუბრობთ მხოლოდ ერთი კონკრეტული ადამიანის ღირსებაზე. და თქვენ დაგავიწყდათ ჩვენი საზოგადოების ღირსება და ჩვენი საზოგადოების ინტერესები. და არაფრად მიგაჩნიათ დაზარალებული პოლიციელები, არაფრად არ მიგაჩნიათ ის სამოქალაქო პირები, რომლებთანაც კონსულტაციის გარეშე ჯერ პოლიტიკურ შეთანხმებას მოაწერეთ ხელი და ვცდილობთ ამ პოლიტიკური შეთანხმებიდან აღებულ ვალდებულებას გაექცეთ და ეს პასუხისმგებლობა გადაგაქვთ ხოლმე ამ სამოქალაქო პირებზე. დეპუტატებს ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერი შალვა შავგულიძე უხსნის, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი ოპოზიციის მიერ მომზადებული ამნისტიის კანონპროექტის მიღება, თუმცა აქვე ოპოზიციას აქვს ნათქვამი, რომ მათ არ სურს დღეს პირველი მოსმენით გავიდეს მათი კანონპროექტი კენჭი უყარონ. უფრო სწორად გამომდინარე იქიდან, რომ მათ ისევ სურთ ოცნებასთან მოლაპარაკების სივრცე დატოვონ. რაც შეეხება ქართული ოცნების კანონპროექტს, ქართულ ოცნებას გადაწყვეტილი აქვს, რომ დღეს ამნისტიის შესახებ მათ მიერ მომზადებულ კანონპროექტს პირველი მოსმენით კენჭი უყარონ.